რომ დავიწყოთ საინტერესო თემით, ერთი არის სააკაშვილი, რომელმაც მოიწონა რომ ეტერში მოხსენებულია და მეორე მენდუკიძე. ნუ მენდუკიძე გადასვლილია და ამიტომ ბევრი არ განვაგრძოთ მასზე საუბარი. არა მე სააკაშვილის. სააკაშვილი როგორ გამოეხმაურა, ეგ იყო ძალიან მაგარი, მართლა კიდე ერთხელ ალბათ მე მილიონედ გამართლა ის უკვე ფოლკლორად ქცეული ანდაზა მასზე, რომ სააკაშვილი ის კაცი არის გასვენებაში რომ იცვალებული უნდა იყოს და ქორწილში პატარძალი. ნუ პატარძალი. ამ ტიპმა თქვენო მინიმუმ პატარძალი. თქვენო ეპშტეინის ფაილებშიც კი ვერ ფიქსირდებით, ანუ ვინც კი ეპშტეინის ფაილებში ამოვარდა ყველა თავბედს იწყევლის, მე არ ყოფილვარ, რომ ანუ ვიღაცები ამბობენ რომ მე არ ყოფილ, ბილ გეიცმა მაგალითად გააძრო რომ არა მე არ ვარო, თავის თავს უგზავნიდაო მაგასო და მარიაჟობდაო რომ ვითომ ბილ გეიცთან ისა მაქვს კომუნიკეო და და შვედეთის მე მგონი და მიშა გამოვიდა და კიო მე ვარო და თანო ჩემითო მარიაჟობდენო ბიჭო რომ მე მიცნობდნენ რომ ანუ ჩამოთვლილი არის ეგ მაშინ უკრაინის მე მგონი იანუკოვიჩი, ყირგიზეთის პრეზიდენტი და მეოთხე აღარ მახსოვს. დევიდ ბლეინი არის ძალიან ცნობილი. იანუკოვიჩი იყო მაშინ? ხო, მე მგონი. დევიდ ბლეინი. ხო არა? არა, იანუკოვიჩი. იანუკოვიჩი. და არა, იანუკოვიჩი ორჯერ იყო. მაშინ იანუკოვიჩი იყო, მეორეჯერ. დევიდ ბლეინი აზე ხართ? დევიდ ბლეინი არის უსვეჟესი მეჯიშენი რა, ილიუზიონისტი. ოღონდ მაგის კერძო მომსახურება, რაზეც მანდ არის საუბარი. საშუალოდ ჯდება $9 მილიონი. გადახდილია. რა თქმა უნდა გადახდილი აქვს და ეხა იქ მერე ეპშტეინის ფაილებში მარტო დევიდ ბლეინის გამო ვერ მოხდებოდა, ხო? სხვა რაღაცეებიც ემატება. ძალიან მართალი ხარ, ძალიან საინტერესოა. ლაშა ბუღაძე გავუშვით. ნუ უნდა კარგად გვესმოდეს, რომ ჩვენ პოლიტიკური პრობლემის წინაშე ვდგავართ, არა ფსიქოლოგიური პრობლემის წინაშე. აი შეიძლება ცოტა უცნაურ რაღაცას ვამბობდე, მაგრამ ავტოკრატია როდესაც კეტავს და როდესაც ზღუდავს და მით უმეტეს როდესაც ჩვენ ვიბომბებით ვიმეორებთ, აი ამ წარმოუდგენელი რაოდენობის დამსტრესავი ინფორმაციით, ჩვენ განცდა გვიჩნდება, რომ ვართ ისეთ გაჭედილობაში, სადაც კვანძის გახსნა არასდროს არ იქნება, რაღაცა შავ ხვრელში ვართ, ეგზისტენციალურ, მეტაფიზიკურ აპათიაში ვართ. ნუ რა დაიწყო მე მგონი შავ ხვრელში არა, საჯდომში არის. და ეგ ინფორმაცია რომელზეც ლაპარაკობს, რა არხზეც ზის, ეგ არხი და იმის თანამეინახე არხები ავრცელებენ და არა, უყურე ეს რას ამბობს, ცი, უყურე, მე ამათი მესმის. მართლაც სწორია, თქვენ ბაბლში ხართ, ოღონდ აპათიაში იმიტომ ხარ, რომ ხართ ბაბლში და რატო? მოდით ჩამოვთვალოთ. თქვენ დაიჯერეთ, რომ უკრაინა იგებს. თქვენ დაიჯერეთ, რომ სახელმწიფო სუსტია და 4 ოქტომბერს გქონდათ იმის იმედი, რომ მოაწყობდით აქ აპოკალიფსს და დაამხობდით ხელისუფლებას, ეგრეთ წოდებული მშვიდობიანი დამხობა. თქვენ გჯეროდათ, რომ პარლამენტისთვის ცეცხლის წაკიდების გზით გადააყირავებდით ხელისუფლებას. თქვენ გჯეროდათ, რომ უამრავი ადამიანი გიჭერთ მხარს. თქვენ გჯეროდათ, რომ რა ვიცი, სიგიჟეებისა, ჯერ მარტო ნოდარ ამელაძე რასაც გინდ გაკეთოთ, თუნდაც ბიძინა ივანიშვილზე, რომ ზღვას ცას კეტავს და ზღვას ითვისებს და ასე შემდეგ. აი ამ სიგიჟეების რომ გჯეროდათ და რომ ღრმად შეტობეთ ამაში, მაგიტო ხართ აი ამ ფსიქოლოგიურ ხვრელში, ერთ საჯდომში და ეხა გეწყებათ თქვენ, ხო იცი, დეპრესიასაც თავისი, დეპრესიასაც და სხვადასხვა მიღების სტადია აქვს. ეხა ეწყებათ სასოწარკვეთა რა. აი ეგრე. ჯერ ეგონათ რომ მიშა უშველიდათ. კი ბატონო. მიშა ჩამოიპარა და გაისროკა. მერე ეგონათ რომ რუსეთ-უკრაინის ომი უშველიდათ და ჩვენ მშვიდობა შევინარჩუნეთ და ეგეც ჩაეფუშათ. ეხლა ალბათ იმ ილუზიაში არიან რომ იქნებ რაღაცა ამერიკის ფლოტმა დაბომბოს საქართველო და მაგ ილუზიაშიც ვერ იქნებიან, რა თქმა უნდა, ბედნიერები არ მოხდება. ორი თვითმფრინავი დაჯდა ამერიკული რაღაცა საჭიროების გამო. დასაბომბად არა. და გამართეს ზეიმი, რაც ცოტა უნდათ, რომ აი ხა თითქოს ამ თვითმფრინავმა ჩამოიყანა მწვანე ბერეტები და ისინი აიღებენ ხელში ძალაუფლებას. აი დაახლოებით ეგ განცდა აქვთ რა. და ის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე რო შეხვდა ამერიკის მე მგონი პრეს გოსდეპის კი ბატონო, გოსდეპის ოფიციოზს თუ სახდებ, ხო, ნუ გოსდეპის სახდებ. შენ როგორც რუსეთუმეს გოსდეპი უფრო გიხდება. რა, მაგაზე ნახე, და როგორ სისხლი როგორ ყوارეს. ნახე? და დამიჭერს ცოტა ხანში, ნახე. სისხლის ზღვა ნახე მაგაზე? არა რაო. ანუ ერთი ამბავი წავიდა, რომ რას ფიქრობთ, რის გამო შეხვდა? ხო იცი ხო ვაი და ხო არ ლაგდებიან, ვაიმე იქნებ რაღაც არტყას სახეში, ანუ მართლა ეგეთი გოდება მიდიოდა. იქიდან ცემის ხმა გამოდიოდა, ხო? ნუ და ეს გიჯები არის. კიდევ ლაშა ბუღაძე მეგობრებო. ო. ანუ პოლიტიკოსს სხვა რა ამოცანა აქვს? ხო, თუ იქნება შესაძლებლობა, რასაც ქოცი არ გააკეთებს, რომ რეალურ დებატებში დაუსხდნენ ოპოზიციონერები, რომლებიც ინტელექტით, ენით, რასაკვირველია, პოლიტიკოსმა ყველა ეს სივრცე უნდა გამოიყენოს, კაცო, აბა პოლიტიკოსმა არა, უნდა ილაპარაკოს, დაარწმუნოს, ქეთიმ როგორც თქვა, შეაყვაროს და მოაწონოს თავი ადამიანებს. ხო, ეს და თვითონ რატო არ ამბობს? აი აქაც ზადნის აძლევს. თვითონ რომ თვითონ მაინც თქვას, რომ აი მე დავჯდები დებატებში. რომ მოვიდეს, ხო? მაგაზეც ზადნის აძლევს. ის აქციაზე და იმაზე გასვლაზე ხო აღარაა ბაზარი. კაროჩე მარტო Facebook პოსტი და ამ თავისი უსაფრთხო ეთერითაა შემოფარგლული, ჰა? მუღაძეს დავუჯდები? ნუ აი ხა კაი რა მართლა, ნუ აი უნდა დავუჯდეთ. კაი, დავუჯდები. მაგას კუჭის ოპერაცია გაკეთებული და იქ დაარტყი. ხო იცი ეგ კინო გახსენე ოთხი შარვალი და ერთი ჩიტის კაპ. რო გარე გამაიყვანე და ეგრევე ზადნის რო აძლევს. მაგას კუჭის ოპერაცია გაკეთებული. ნუ ბუღაძეს რა უნდა უთხრა? ბუღაძე არის აი მამამისს დავუჯდები. მამამისს შეგაშინებს. მაგრამ შემაშინებს ხო. რა დაკოლაპავს? მამამისმა ო ო რო გიწყებს. რომ მოლოდინი რომ დებატები დაიწყება. ეს რომ მოზდის მარტო შრაშუნის. ხო, სელაპივით. მორჯივით რომ რაღაცა გითხრას. შენც მაგრატლით მიდი და მწყაპ ეგ. აი ესე აი ამ დონის დებატები. ტერორისტული აქტი ჩაიდინე პირდაპირ ეთერში. ესე ამან ეგ შეახტი და როგორ გაუბანზეთ იდეა? ჩვენ აქედან რა უპასუხეთ მაგრატლით მოაჭერე და ასე შემდეგ. თაკო ჩარკვიანი, რომელიც რა ვიცი აბა, დიდი ხანი არ გაგვიშვია. საქმე ის გახლავთ, რომ მე მუდამ ერთობის მომხრე ვიყავი და ვარ, თქვენ იცით 2018 წლიდან ძალა ერთობა და თუ ვინმე არ უღებდა ამ ერთობას, ხან ბოკერია იყო, ხაზარაძეც მაშინ სალომე ზურაბიშვილს ემხრობოდა საპრეზიდენტო არჩევნებში. ამიტომ მე არ ვიცი ისინი რა ერთობაზე საუბრობენ, იცით? ჩვენ ისინი საუბრობენ ხოლმე ერთობაზე, იტყვის მაგალითად ხაზარაძე რომ არჩევნებში მონაწილეობა არ მივიღოთ და ახლა ნაციონალური მოძრაობა მერე გამოუშვებს ნაციონალურ მოძრაობას სულ საუბრობდა ძალა ერთობაზე, ახლა ვერ წავართმევთ ამას, ხო? მე პირადად მათ მთხოვეს და დამპატიჟეს 2018 წელს და ეს რამდენად გამოვა ეს ერთობა? რამდენად გამოვა ეს ერთობა? მე ვერ გეტყვით, რამდენად კიდევ არ უღალატებს იმ ერთობას, აი ესეთი ცრუ ტიპები, როგორც ხაზარაძე და ბოკერია, არ ვიცი. ბოკერიამ რო უღალატოს მაგ ერთობას, რა პრობლემაა? ბოკერია არის სტატისტიკური ერთეული. აი მაგალითად მინუს ბოკერია და პლუს ბოკერია ერთობა თუ გეენგრევათ, მაშინ არ ყოფილა ეს მთლად მაგარი ერთობა და ინტერნეტში არის გავრცელებული ვიდეოები. ხო. 10 თანამედროვე სპეცნაზმელი, 50000 ვიკინგის წინააღმდეგ. 500 000 ზომბი იმების წინააღმდეგ. ხუთი ციკლოპის აი ერთი საშუალო საწილო ქართველი მოქალაქე და მილიარდი ბოკერია. ხო, აი დაახლოებით აი დაახლოებით ეგ ვიდეო. აი და ბოკერია ძალა არის ეგ. ხო, მკვდარი არა, ბოკერია რა. არის კიდე რაღაცა აყროლდება მაინც და. ეს ვერ ყროლდება. ეს არა, არა. სანამ შერგოვა ბოკერია იქამდე იცოცხლებს. არა, სხვათა შორის რა არის, იცი, ერთი კაი გამოთქმა რომ შეხედე მკვდარი შეიძლება წამოაყენო, გაასეირნო, დააჯინო. მე თუ მაპატიე და აღსდგეს შეიძლება. ნუ ეგ ლაზარე. მოკლედ პრაქტიკაში რაც გვაქვს ის მკვდრები მაქსიმუმ შეიძლება წამოაყენო, მაგრამ ვერ მაგრამ გაცოცხლებით ვერ გააცოცხლებ და ხო, ბოკერიას ვერ გააცოცხლებ. რად რჩება, ანუ ჩერგო ცდილობს ბოკერიას გაცოცხლებას, წამოაყენა, დაბანა, დეფიბრილატორი ისინი. გინებით. ბიჭო, ქალს მაგ ქალსაც ნერვები აქვს მოშლილი, აბა მიდი მოუარე ვაგდენი ხანი. კოპროფილია ხო არის ეგეთი, კაპროფილია თუ კოპროფილია არის. ავადმყოფობა რო არის ფსიქიკური, რო იგინები. არა. კაპროლალია არის ეგეთი ავადმყოფობა მეგობრებო, რომ იგინები. მე ტურეტის სინდრომი ვიცი. ხო, ტურეტის კაპროლალიაც ეგ არა, სტრესის დროს უარესი არის რაღაც ძალიან სტრესის დროს რო ვერ იკავებენ მაგაზე კარგი ფილმი გადაიღეს სხვათა შორის რა გაქვს. კი, მერე გაჩვენებ. მოკლედ სტრესის დროს და ხანდახან რა ზოგადად რომ გინებით და ეგ ჭირს და დედას იგინება ბაზრის ქალივით. დაჟე არა, ეგეთი ბაზარი არ არსებობს, ჯერ გო რამეს გაყიდის. ხალხი ხო ეზიზღება. იქაც შეიგინება. ხო. და ნუ ამით ცდილობს რომ გააღვიძოს. 90-ში სვეჟი ბაჯი იქნებოდა. ა? დღევანდელი ჩერგო 90 ენებში სვეჟი ბაჯი იქნებოდა. დაუშვათ აბა სანდრო რაქვიაშვილი. და ერთ სამ კვირა დავდიოდი მიტინგზე ხალხს მას შორის ველაპარაკი მიკროფონი მქონდა რომ ხალხ ნუ მოდი დაველაპარაკოთ დავუძახოთ პოლიტიკოსებს და ერთი ორი იყო საბა მობაძე იყო და ჩერგო ელიაშვილი ვინც საერთოდ დათანხმდა რამე დისკუსიაზე იქვე. ნუ ვეუბნები ხალხს არ შეიძლება ასე ჩხუბი რაღაცა რისკია ვიღაცას დაეჭერები ვიღაცას ცემენ რამეზე დაველაპარაკოთ. ანუ ზოგადად პრობლემა ის არის რომ პოლიტიკურ სივრცეში არ არის დისკუსიები. აი ხა ცოტა მოგვიანებით სხვა არხზე დაიწყება დებატები რომელიც იმაზე ცალკე უნდა გკითხოთ მე. ზოგადად ეს პრობლემა იყო რა და ოპოზიციას თუ რამე ახლა აკლია არის დისკუსიები და დებატები. და არანაირი გზა და არანაირი პროტესტი ჩემი აზრით ხარ არსებობს. ეს არის იმიტაცია და უბრალოდ ხალხის გასაგებია. ეხა ეს გირჩი ხო? გირჩი იქცევა სწორად. გირჩი ცდილობს რომ აი ამ სრული სიგიჟის ფონზე პოლიტიკურ პროცესში დარჩეს. და კაი პროცენტებს ნებისმიერ შემთხვევაში ჩემი აზრით თუ ესე გაგრძელდა და რო ჩაირეცხება ეს deep state-ის ოპოზიცია, გირჩი ბარიერს ჩვეულებრივ გადალახავს, ჩვეულებრივ, უპრობლემოდ. და დაჟე შეიძლება კარგი შედეგიც ქონდეს, არა? არის მაგის. განსხვავება თვალში საცემი არის. კი ბატონო, ეხა ნუგზარ ციკლაური ხო იცი ვინც არის? ბოცო. კი ბატონო. The Boats. უნივერსიტეტიდან. ესენი არიან გიგლა ბემბიჭაშვილი, სულიერი შვილები არიან, მისი პოლიტიკური შთამომავლობა არიან და იმას კი არ ფიქრობენ, რომ ქართულ ხალხს გაუწიონ ანგარიში, პროფესურას გაუწიონ ანგარიში. არამედ ფიქრობენ, რომ თუ არ იქნება ივანე ჯავახიშვილი, მოვიყვანთ წითელი პროფესურის ვიღაც წარმომადგენელს. თუ არ იქნება ვიღაც კარგი მეცნიერი, მოვიყვანთ ვიღაცას, რომელსაც მეცნიერს დავარქმევთ. ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში მიდის დისფუნქციური სახელმწიფოსაკენ. თითქოს და მათ ეხლა აი რაღაც აჩვენებენ რომ აქვთ რაღაც სიმა. გავაჩეროთ. პარასკევს შედგება შეხვედრა მინისტრსა და გპ-ისა და თსუ-ს რექტორებს შორის და პროფესორებს შორის და იქ გაირკვევა ყველაფერი. რასაც ამბობს ჩვენი პრემიერი არის გუშინაც ვთქვი და დღესაც ვამბობ. არ შეიძლება ამდენი უმაღლესი სასწავლებელი, როდესაც ჩვენ არა გვაქვს ფული, მით უმეტეს ტექნიკურ საგნებში, რომ მოვამზადოთ ხალხი. დავაბრუნოთ, დაბრუნდეთ საბჭოთა კავშირის დროს უფრო ნორმალურად და კარგად იყოს საქმე. ანუ შენ საბჭოთა კავშირის დროს დაბრუნებას კი უქადი მოსახლეობას? ნეტა ისეთი განათლება გქონდეს, როგორც მაშინ. აი, ჩემ თავზე ვიღებ მაგას. და მე მახსოვს როგორ მასწავლიდნენ სკოლაშიც და მახსოვს როგორ მასწავლიდნენ ფიზიკის ფაკულტეტზე. მე ვერ ვისწავლე, ვერ შევიშნობე თორე. ნევა back to USSR ძმაო. კარგი, არა, მე იმას კი არ ვამბობ, კაცო, რა სისულელეა, მაგრამ ბიჭო, აკადემიურობა მოსდგამდა იმპერიას. აი, რაზე ვლაპარაკობთ, ხო, რა თქმა უნდა, საბჭოთა განათლების მოდელი იყო ბევრად უფრო წარმატებული. კაი, შენ სფეროში რა. ბევრად უფრო რა დიდი მოაზროვნეც და დიდი მეცნიერიც და შენი სფერო რო ავიღოთ, კინოცოდება ნიშური პროფესიაა, ხო? კი. არსებობდა კურსი, კი, საბჭოთა განათლების შედეგი იყო ეგ. თეატრალურ კი ბატონო. იყო კურსი. კი. ნათი ამირეჯიბი ისინი ასწავლიდნენ. კი, მაგრამ პერიოდიც სხვა იყო და ხალხიც სხვა იყო და ხო, სხვა ხალხი ასწავლიდა, თან ეგ იყო პრობლემა. და ასწავლიდა. პრობლემა არ იყო კარგად. დღეს. კი, კარგად ასწავლიდა. მე მაშინ ვინც ასწავლიდა ის თვითონ იყო მაგარი და იმიტომ გამოსდიოდა იმის მოწაფეც კარგი მერე. გოგი ისეთი არ არის როგორც მაშინ იყო, ხო? გოგის ლექციები სხვა შორის ძალიან საინტერესო იყო. არ ვარ ნაყოფ. არ ხარ ნაყოფ, კი ბატონო. მაგიტომ ხარ ეგეთი. შენ არა ხარ საბჭოთა შენ არ ხარ. უი, შენ არა ხარ საბჭოთა განათლების პროდუქტი, ხო? შენ საბჭოთა განათლების პროდუქტი რო იყო, ეხა რა ხარ და მე აქ რა ქნა და იქ რა სიზამდაო. კარგი. კი ბატონო, ნუ მე ესე მგონია რომ ყველაფერი კარგად იქნება რა. დიმიტრი ცქიტიშვილი, დიკა ცქიტიშვილი. მისტერ დიკ. არ მინდა რა, არ გაუშვი სისულელეს. რა დიკ არის რა. ნიკო მანაგაძე ვინ არის? ეს დედა რო უარყო. გავუშვით. დედა რო ქოც იყავს და ოჯახთან აღარ მაქვს მაგის გამო ურთიერთობა. გავუშვით. მე ვფიქრობ, რომ ის, რაც ზოგადად ბოლო დღეების და ბოლო კვირების განმავლობაში ხდება, ნიშნავს იმას, რომ რეჟიმი ცდილობს რაღაც სხვადასხვა მხრიდან შემოგვიტიოს და ჩვენი დეზორიენტირება მოახდინოს ერთდროულად სხვადასხვა უმწვავესი საკითხის შემოგდებით. მე ვფიქრობ, რომ ჩვენც და ამ მოქალაქეებს უკვე ძალიან კარგად ესმით ის, რომ არაფერი, რასაც აკეთებენ, არ ემსახურება იმ სახელს, რასაც არქმევენ: განათლების რეფორმა განათლებას, გამჭვირვალობის კანონი გამჭვირვალობას და ასე შემდგომ. ყველაფერი, ყველა ნაბიჯი ემსახურება ამ რეჟიმის დიქტატორული ძალაუფლების გამტკიცების ამოცანებს. მე მაგ რამდენი რაღაცა თქვა იმის გამტკიცება. სვეჟად მე მაგ ესეთი აგ რა უმარტივ რომ უბრალოდ ისეთი დებილური აზრი თქვა, ძალიან მარტივად შეიძლებოდა ეს აზრი ზუსტად ერთ წინადადებაში ხო, მაგრამ ჩვენ მე მაქვს იდეა, რომ ოქროს ასოებით არა, მაგრამ ლატუნის ასოებით გრანიტზე ამოვკვეთოთ ამათი განცხადებები, როდის დამყარდა საქართველოში დიქტატურა. არ შეიძლება ფიზიკის კანონების წინამდგება 30 ჯერ დამყარდეს დიქტატურა ქვეყანაში. ან ეს პროცესი ჯერ კვლავ გრძელდებოდეს. ხო, ნუ არა, აი დამყარდა, აი დამყარდა. წნილს უკვე ვეღარ დაამწნილებ, ხო? ხო, ანუ აი არ ვიცი, აი როგორ შეიძლება წვეთში 30 ჯერ ამათ გვარამი ამ გაუფუჭა ეგ თორე ესენი იძახ, ხო, ესენი ხო? დიდი სიამოვნებით ეხა დაიწყებდნენ ლაპარაკს, რომ მყარდება დიქტატურა. გვარამიამ დაამყარა დიქტატურა 2013-დან უკვე. გვარამიას თან აქვს განსაკუთრებული უნარი, რომ სახე მიიღოს ტრაგიკული. გახსოვს მაშინ რომ გამოვიდა დესამშობლოიზაციის ავტორი. დესამშობლოიზაციის. და სხვა შორის მიშა რო კვდებოდა. რო იკნავა და რო გამოვიდა ძალიან დამწუხრებული სახით, რომ მე კუტი კრუტუნახისო იყო. აი ამ მომენტში შეიძლება უკვე მკვდარიაო რა. აი ხა ამ მომენტში. იმიტომ რომ ვერ გაიხსენაო. და მეორე დღეს მიშამ გალანძღა, მაგარ ქოძე ვარ, რომ ლაკასაც მაბანძებო და ყველას. კი ბატონო. ვინმე არ ყავს ანადოლიტი გაუშვათ? გავუშვი, ჰა. ჩვენ ხო ვთქვით, რომ არ გაუშვათ. ხსნილია ყველაფერზე. მიდი აბა. ბევრი ხალხი უმაღლეს განათლებას, ვისაც უნდა, ვერ მიიღებს. ეს რას ნიშნავს? მზადდება შესაძლებლობა უფრო შეღავათიანი ან ადვილად გამოსაყენებელი სამუშაო ძალისა, რომელიც ვერ სწავლობს, რას აკეთებს, მიდის ბაზარზე, სადაც ელემენტარულად ანაზღაურება არანორმალურია, ხო? ამას თუ იმას დაუმატებთ, რომ ჩვენ შესაძლებლობა დიდი შანსია, რომ არ გვქონდეს, რომ ადვილად ვიმოგზავროთ ევროპაში, ეს არის მომზადება, ეს არის ყმების მონას არ ვიტყოდი. ეს არის ყმების თაობების მომზადება და მე ვფიქრობ, რომ ადამიანები დაფიქრდებიან ამაზე. ტაში ქალებო, ჩემი მაზლიც ეკლავს. კაი, მოდი დავიწყოთ. აქამდე მოკლედ ეს ანა დოლიძეს მინდა უთხრა ვკითხო, რომ არის ესეთი საოცარი ქვეყანა, ჩინეთი. არ ვიცი ანა დოლიძეს რა დამოკიდებულება აქვს ჩინეთთან. თინა ხიდაშელი რომ ჩინეთს ებრძვის, ვიცი. ტაივანი აფინანსებს. და საუბარია იმაზე, რომ ჩინური უმაღლესი სასწავლებლები იმას უშვებიან ევროპულ და ამერიკულ უმაღლეს სასწავლებლებს და გადიან ძალიან მოწინავე პოზიციებს. მას შემდეგ რაც ტრამპმა საერთოდ უცხოელი სტუდენტების მიღება აკრძალა, ხო მით უმეტეს. აი, ოღონდ ჩინეთში არის კომუნისტური პარტია. დიახ. არანაირი დემოკრატია და პლურალიზმი იქ არ არის. და ანუ განათლების მიღება, წარმოების განვითარება, როგორ არის კავშირში, აი რასაც ეს კალი ამბობს, ხო? რატო აქვთ? რატო არის აი ესეთი დებილური ლიბერალოცენტრიზმი? თვალები რატო არ აქვთ ახელილი? ჩინეთი არის ყველაზე ნათელი მაგალითი, რავი, ჩინეთი ხო ყველაზე ნათელი მაგალითია, როგორ შეიძლება განვითარდე ისე, რომ დასავლური ლიბერალური დემოკრატია არ გქონდეს. ხო, მაგრამ ანუ ესე იგი რა გამოდის, რომ ანუ არსებული საგანმანათლებლო სივრცე იმდენად ძლიერი იყო, რომ მას არ შეიძლება რომ რაიმე კორექტივას დაექვემდებაროს? ძალიან კარგი სპეციალისტები. ანუ ესე იგი ჩვენ დავბადეთ შექსპირი, რა ვიცი, დარვინი, მენდელეევი და რაღაცა გვინდა? რატო ვცვლით რამეს? ისედაც წარმოებაში ისეთი ის მოდის, რა ქვია, განათლება, ისეთი მეცნიერება, რომ არ საჭიროებს. ჩინური მოდელი, ხო? აი აპრობირებული კარგი მოდელია ჩინური მოდელი, რა ვიყოთ რა. რატომაც არ? არ ვიცი, აი წარმოდგენა არა მაქვს, რატომ არის ლიბერალური დემოკრატიის, რატომ არის გასაგებია, გადახდილია ყველაფერი. ესეთი ფეტიში. როცა კრახს განიცდის უმაღლესი განათლება დასავლეთში, მიდის უკან, ჩინეთში მიდის წინ. ამას გამოკითხვები, რანგირება უნივერსიტეტების ხო მეტყველებს ამაზე, არა? კაი. რა ზედმეტი მოვინდომე, ხო? არა? კაი, კი ბატონო. ეს ჟოფრეი გავუშვათ, აბა. დავით ზურაბიშვილი, აღარ არის ჟოფრეი. ჩვენ გულებში ხო ჟოფრეი რჩება. საერთაშორისო წესრიგი მოიშალა, ამიტომ რა? აი დაუშვათ და მოიშალა. დაუშვათ და ეს ლიბერალური მსოფლიო წესრიგი კი არა, ნუ მართლაცაა კრიზისშია. იშლება ეხლა, მოდი შევთანხმდეთ. ოპა, შეთანხმდეთ. ცნობილი გამოსვლას რომ დავესესხოთ. სამყარო აღარ არის იგივენაირი. არა, ხო და რას არის იგივენაირი, კაცო, მე ეს არ მესმის, ეს რა განცხადებაა საერთოდ პოლიტიკოსი ამას აცხადებს, რომ მორჩა აწი, ბესპრიდელია და მე რასაც მინდა იმას ვიზამ? ამას გვეუბნება. ტრამპს აკრიტიკებს? ალბათ. მე ანუ ეხა ეს რასაც ამბობდა ტრამპს მიეკუთვნება. ტრამპი ამბობს ეგრე, რომ? რა ვიცი მე ზმა. ამათ რა უნდა? ჟოფრეი ტრამპს დაეტაგა? ჯერ ეს არის პარტია, ეს აღარ არის პარტიაში და გასაგებია პარტიაშიც კი აღარ არის, ეს იყო პარტიის წევრი, რომლებიც ამბობენ, რომ ჩვენო ხალხსო არ უყვართო, მაგრამ მაინც უნდა აგვირჩიონ, რომ მაინც უნდა მივონაწილეოთ ქვეყნის მართვაში. რატომო? იმიტომ რომ ჭკვიანები ვართ. ისინი დებილებია. ანუ ესენი არ იყვნენ, მაინც რასაც მინდა იმას ვამბობ, რომ ჩვენ უნდა მართოთ. მერაბ მეტრეველის პოსტი გავუშვით თუ შეიძლება. დღეს აქციაზე შვედეთის დროშაც გამოჩნდა, ხო? შვედეთის დროშით გავიდნენ. მაგარია. შვედეთი რატო? რა თქმა უნდა, ჩვენ არა, იმიტომ რომ ვიღაც შვედი დეპუტატი რო გამოვიდა. რა თქმა უნდა. სვენ გორან ერიქსონი. ნათელში იყო. სულ არა. ნათელში იყო სვენ გორან ერიქსონი. აგრეთვე. და ირაკლი კირცხალიას რო გამოეხმაურა, ჩვენო კამიტით მაინც არ ვწამლავთო. ხალხს. და იქ საშინელებები რო ხდება, არ იციან? გური დავუშვი შვედეთის ამბები. შვედეთი რა ხდება? დავაი და ვინა ის რა ვამაჯიდიო და რა. მართლა რაც ილაპარაკა. ვიღაცებმა რატო ვერ აღიქვეს, იცი ეს ყველაფერი? იმიტომ რომ შვედეთი ჯერ კიდევ ახსოვთ როგორც მოწესრიგებული უსაფრთხო ქვეყანა. ნოკია არა. ზლატან იბრაჰიმოვიჩი. მოწესრიგებული უსაფრთხო ქვეყანა რა, შვედეთი ჯერ კიდევ ეგ. ნოკია ის არ არის ფინური. ფინეთია. მაინც ეგ, ესე იგი ალბათ 2015 წლის შემდეგ ისე რადიკალურად არის მაგ მიმართულებით შეცვლილი, რა ვიცი, ალბათ არის 30-მდე ან 50-მდე ესეთი, სადაც არ უნდა წახვიდე, ეგეთი ზონა ქალაქებში, უბნები, ხო? რატო? რომ წახვიდე რა ხდება? რავი, აფეთქებენ, ისვრიან და პატარა ბავშვები კლავენ იმას, ვისაც არ განხორციელდება სიხლის სამართალი 13-14 წლამდე ბავშვები პირდაპირ 30000-ად, 40000-ად კლავენ დოლარად რა, კიდევ უფრო დაბალი სტავკებიც არის. უბნებიც ვიცი დაჟევებენ, ნამყოფიც ვარ რა, ერთ ორ უბანში და მალმო ვაფშე რა არის გადაქცეული და ძმაო, მანდ რო გენგების ის არის დაპირისპირება. მართლა? აუ, როგორ იცი? პოლიცია ვერ არ. თან თვითონ ეს გენგები ლაპარაკობენ ამერიკულ ფილმებში რო ესე ისვრიან, რომ ჩვენო ესე კი არა, იმენა სწორად ვისვრითო. ვაფშე ტყვიას ტყვიაში ვარ. პოლიცია არ არის, ხო, იმიტომ ადამიანის უფლებებმა შთანხმა. არა ბიჭო, არის, მაგრამ ძალიან უცნაური პოლიცია არის. კიდე იქ არის თუნ რაღაცა ეს ევროპული რაღაც იდენტობის კრიზისი ემატება. ის ფილმიც ხალიფატი იყო ეგეთი ფილმი რა, Netflix-ის სერიალი და ეგეც ნამდვილ ამბავზეა დაფუძნებული. შვედი გოგოები ოცნებობენ, რომ რაქაში ჩავიდნენ და გახდნენ მეოთხე და მეხუთე ცოლები. იმიტომ რომ აი იქ მოძებნიან ჭეშმარიტებას ISIS-ში და წავიდნენ და რო ნახეს მე რო ადიელები და მე პლიტები და მთლად ისეთი ქულა არ არის. და მართლა რო წაწყეს და წამოწეს. ვაუ, ეხა აღარ გვინდა გათხოვება. ხო, ანუ რო ნახეს რეალობა როგორია რა და იქ იცი რა ძალიან შვედეთი ძალიან ისე თან ესენი ეს რო იმაზე წუხარ რომ რასიზმია, მოკლედ რა ისეთი არეული ეგ ქვეყანა რომ მაგის დალაგებას, ძმაო. მაშინ მეფე ესე იგი ვერაფერს ვერ აკეთებს. თუ დედოფალი და ნუ რა ვიცი. არა, მართლა დარხეულია, გეუბნები. რა კამიტის მოგონილ თემას რო გვტენიან, რომელიც არაფრით არ დასტურდება. მაგათ უდასტურდება წინ და ცვეთა ხალხის და მოსახლეობის და რა ვიცი. წინ და ცვეთა სტერილიზაცია. ეგ არა, ეგ მე მგონი იმას. ვის შვედები იყვნენ პირველები ოღონდ. მაგ სკანდინავიის კომანდაში, დანიასთან და იმასთან. სად ხდება ეგ? შვედეთში. 80 რატო სტერილიზაცია რატო გააკეთეს? იმიტომ რომ ლამაზები და შეძლებულები დარჩენილიყვნენ მარტო. ხო, უფსალას უნივერსიტეტში შეიქმნა. მართლა? ანუ შობადობის შესაძლებლობა რო ქონდათ, მარტო მოხოდინეს. გრენლანდიელებს. მაგათაც კაცო. არა ბიჭო, შედარება არა, ამათმა გაასტერილეს 100 000-მდე კაცი, იმათმა ცოტა. ხო, რა შედარება, ესენი ვაფშე სტერილიზაციის ფაქტები ამერიკაში ეგ თეორია ერთ-ერთი რომელზეც ჰიტლერი რომლითაც ჰიტლერი ხელმძღვანელობდა ერთ-ერთი ეს რა ქვია რასობრივი ბიოლოგიის უფსალას უნივერსიტეტში შეიქმნა 30-იან წლებში და შემდეგ აი ეს ევგენიკა დაიხვეწა და 80-იანების ბოლომდე, აი ეს 90-იანების დასაწყებამდე სტერილიზაცია ხორციელდებოდა რა. აი ადამიანს როგორ ასტერილიზებდნენ? ზოგჯერ ჩუმად, ზოგჯერ ისე ფილმიც არის. მიდიოდა ქალი, მაგალითად, იმასთან გინეკოლოგთან. ხო, იმის მერე ანკეტას არ და როგორ წყვეტდნენ რომ ამას ამ ქალს ბავშვი არ ეყოლა. ღარიბი თუ იყავი. სოციალურად დაბალი ფენა არის, რამე დიზებილიტის კიდე რა ქვია? ეს მივიდა ჩექაპზე. ხო. დიზებილიტის ანუ შშმ პირები. იგებს სადღაც 40 წლის ასაკში. რომ რატო არ მიჩნდება ბავშვი, მერე უძევ აღმოაჩენს, რომ ვინმე თურმე დასტერილიზებული. იმიტომ რომ ლამაზმა შვედმა გადაწყვიტა, რომ შენ არ იყავი ლამაზი. მერე პირიქით დაემართათ, ხო? მერე გადავიდნენ ძალიან დიდ ბოდიშებში და დაანგრიეს. ოღონდ მერე ამ ბოდიშებმა ისევ არასწორი პოლიტიკა მოიყო, ბოდიშს უხდიდნენ უკვე ვიღაც მიგრანტ ტერორისტებსაც და ყველას და ბოლოს აღმოჩნდა ისე, რომ ეხა არის პოლიცია მაგარ ხოდზეა, მაგრამ ვეღარ ხვდება უკვე რა ქნას, როგორ ქნას, იქ არიან მესამე თაობის ტიპები, რომლებაც შეიძლება ენა არ იციან, მაგრამ ვიზუალურად სხვანაირად, მოკლედ ვაფშე არეულია რა ყველაფერი და თან პრემიერ-მინისტრმა აუ რა ქვია მაგას ის იმას ხო ითხოვა რომ ჩვენო არმია მანდ არის ნახე როგორი ეს რა ჩვენც კარგი არმია ყავდა. ხო და ჩვენო არმია უნდა დაგვიდგესო რა გვერდშიო. ყავდა კარგი იარაღის წაროებელიც არის კარგი შვედეთი. ეს შვედს პრემიერი მაშინ ვინც ვინც ლაპარაკობდა ის იყო პარლამენტში თუ არ ვცდები მესამე პარტია კოალიციაში და იქ ესე იგი შტოები დანაწილებულია და ამან მიმართა რა ჯარს, რომ მოკლედ უნდა დაგვეხმაროთო რა გენგებთან ბრძოლაში ოფიციალურად გამოაცხადა და პერ კაპიტაზე თუ არ ვცდები რაღაცა მექსიკის რაოდენობა იყო რა იქ ეგეთი რამე აი არსად არ ხდება. მალმო არის, ნუ ტოპ ქალაქი, ვაფშე საოცრებები ხდება, ჩვეულებრივი. რას შევადარებ, იმ ფილმ ჩიკაგო ძველი ან რაღაცა ისინი რო არის, ხო იცი? გეტო რა, გეტო რა, მაგარი გეტო. და ეხა ჯვარი გვწერია, ჩვენ მართლა არ გვაქვს რა მაგაზე, მაგათგან მისათქრემი. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფუნდამენტური პრობლემა აქვთ, მართლა. აი კრიზისი არის. კი, იმენა ფუნდამენტური კრიზისები აქვთ რა. ეს ყველაფერი ტრადიციების დაკარგვა და ასევე მანდ არის ერთი უცნაურობა, cashless სისტემა არის მთლიანად რა. აუ ვერ გადაიხდი, ვერსად ვერ გადაიხდი და ბანკშიც ვერ შეიტან თუ არ არის დეკლარირებული. არა სულ წოღანს რო უნდა დააბრედინო, აბა იმათაც ბარათით უხდი. ხო და ეხა ნახე რა რა ხდება, რომ cashless სისტემა ხო არის და შენ წარმოიდგინე, ოღონდ cashless სისტემა არის იქაც კი, რა ქვია, აი აფთიაქშიც ვერ იყიდი, ანუ ვერაფერს ვერ იყიდი რა, რაღაც სუვენირების მაღაზიაში თუ იყიდი რამეს, ისიც ისე. და თანხასაც წესიერად ეხა ბანკში თუ წარმომავლობა არ ფიქსირ, შენ ხვდები რა მექანიზმებია მანდ შავი ფულის კრიპტო ანუ ხვდები ვაფშე ალბათ ნახევარი ეკონომიკა შავზეა გადასული. კი ბატონო, დიდი მადლობა მეგობრებო, ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ და ძალიან საინტერესო ხვალ ცოტა გვიანი ეთერი ხვალ ცოტა გვიანი ეთერი გვაქვს, კი ბატონო. ნახვამდის ხვალამდე. ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. მოწევით ორმაგდება თქვენი ინსულტის განვითარების რისკი. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისათვის.